ხალხს. დღეს რასაც პირდებით დასაბუთებულად გვინდა ზუსტად გავიგოთ, როგორ აპირებთ ამ პრობლემების მოგვარებას და როდის უნდა მოეშვას ფეოდალების წარდგენას ქართული ოცნება ისევ დეპუტატებად. როდემდე უნდა იყოს ვალერი გელაშვილი ისევ დეპუტატი, როდემდე უნდა იყოს ოქრიაშვილი, როდემდე უნდა დაიცვან თავიანთი ბიზნესი და ამისთვის უნდა იყვნენ პარლამენტში. ნუ თუ დრო არ არის, რომ მართლა კანონის დამწერი ხალხი იჯდეს პარლამენტში და არა ისეთები, რომლებიც კანონში არსებენ მარტო. ჩვენ არც ერთს არ გაგვიგონია 3 წლის განმავლობაში, რაც დეპუტატები იყვნენ, რომელიმე მათგანს ერთი საკანონმდებლო წინადადება ჰქონოდა. როდის უნდა დამთავრდეს ფეოდალების მართველი იმაში საკანონმდებლო ორგანოში ყოფნა, გვაინტერესებს ამის პასუხი და გვაინტერესებს თქვენი გეგმები, პროექტები, რასაც ხალხს პირდებით, როგორ უნდა განახერხიელოთ ეს. ამიტომ მანამ სანამ ამას არ დაგვიმტკიცებთ, ნამდვილად არ ვაპირებთ, რომ მოგშორდეთ. აქ ძალიან ხშირად მოვართ არჩევნებამდე კიდე, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრეტენზია გვაქვს თქვენთან, რადგან დღესაც თქვენ ხართ მართველი პარტია და არ ვიცით კიდე მოხვალ თუ არა ნამდვილად ხელისუფლებაში და თუ ასე გააგრძელეთ, ნამდვილად გულწრფელად გეუბნებით, ზოგიერთი ისეთი კანდიდატების